დილამშვიდობისა, ეს პირველი არხია თქვენ უყურებთ გადაცემას პირადი ექიმი მარი მალაზონია სურდო თარგმანით. დღეს 2 აპრილია და თქვენ ალბათ უკვე ძალიან კარგად იცით რა განსაკუთრებული სამკედენი შვანი აქვს ყველა იმ წამყვანს, რომელსაც თქვენ მთელი დღის განმავლობაში ეთერში ნახავთ. ეს არა მარტო ჩვენს არხს ახება, არამედ ყველა სატელევიზიო სივრცეს და ყველა მედია საშუალებას მთელ მსოფლიოში, რადგან დღეს მსოფლიო აუტიზმის ცნობადობის საერთაშორისო დღეს აღნიშნავს. Საჭიროა თუ არა ცნობადობა, ჩვენ ამაზე წლების განმავლობაში ვსაუბრობთ და ფიქრობთ, ეს თემა კითხვასაც კი აღარ ბადებს, თუმცა რატომ არის მნიშვნელოვანი, რომ ჩვენ შევქმნათ მაქსიმალურად ადაპტირებული გარემო და ერთმანეთთან გაზიარებით, ინფორმაციის გაცვლით და რაც მთავარია, ჩვენი აქტივობის მიზანმიმართული დაგეგმვით ხელი შეუწყოთ იმ პროცესს, რომელსაც აგერ უკვე 12 წელია ჩვენი გადაცემა შეუერთდა და ჩვენ ტრადიციულად ამ დღის სტუმარი მინდა მოვიწვიო ჩვენს ეთერში და ჩვენს სტუდიაში ნევროლოგი პროფესორი ქალბატონი ნანა ტატიშვილი. დილამშვიდობისა ქალბატონ ნანა, მოგძანდით. დილამშვიდობის, მოგესალმებით. მოგძანდით. მე არ დავმალავ, კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ მე არ მახსენდება ეპილეფსიასთან დაკავშირებული დავძანდით საუბარი, როდესაც ბავშვებს ეხება საქმე და აუტისტური სპექტრის აშლილობასთან დაკავშირებით ჩვენი საუბრები თქვენს გარეშე. დიდი მადლობა. თუმცა მე ასევე უნდა ვთქვა, რომ თემა ყოველ წელს განსხვავებული გვაქვს. რადგან თავად ეს მოძრაობა იმ კვლევებზე დაყრდნობით, იმ მონაცემებზე დაყრდნობით, რომელიც აქვს თანამედროვე მედიცინას, საზოგადოებისაგან განსხვავებულ დამოკიდებულებას ითხოვს. იმიტომ რომ ეს არ არის სამედიცინო პრობლემა, ეს არის მდგომარეობა, რომელიც ძალიან მაღალი ტვირთით გულისხმობს სოციალურ ჩართულობას და თუ ჩვენ გავითვალისწინებთ საზოგადოების ცნობადობას როგორც ერთ-ერთ აუცილებელ ფაქტორს, იმიტომ რომ ეს ჭირდებათ ამ პრობლემის მქონე ადამიანებს, ოჯახებს, მედიკოსებს და ასე შემდეგ და უპირველეს ყოვლისა ეს ჭირდება საზოგადოებას. მოდით წელს რა ხდება ეს გითხარით, რითი გამოირჩევა წლევანდელი თარიღი და შემდეგ გავაგრძელოთ. დიდი მადლობა ასეთი რეგულარული გაშუქებისთვის ამ ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემის. ნამდვილად გაცდა აუტიზმი სამედიცინო სფეროს და იგი რეალურად სოციალურ საკითხს წარმოადგენს. პირველ რიგში, იმიტომ რომ მისი გავრცელება არის ძალიან მაღალი და სამწუხაროდ წინა 2 წლის მანძილზე იყო იმედი, რომ სიხშირის მატება შემცირდებოდა, მაგრამ 2018 წლის მონაცემებით მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციამ კვლავ გააშუქა, რომ მოიმატა რაოდენობამ და 59 დაბადებულში ერთს აქვს რისკი აუტიზმის განვითარების და თუ ჩვენ ვისაუბრებთ ვაჟებზე, სადაც ეს 4-ჯერ უფრო ხშირია ვიდრე გოგონებში, რა თქმა უნდა, მათში თითქმის 40 დაბადებულ ვაჟში ერთს აქვს რისკი იმისა, რომ ჰქონდეს აუტიზმი. მაგრამ მთავარი ალბათ არის ის, რომ დღეს მთელი მსოფლიო სამედიცინო სამყარო გადასულია უკვე არა დაავადების დიაგნოსტიკას და მხოლოდ მართვაზე, არამედ მთავარი ყურადღება ენიჭება რამდენად ჩართულია საზოგადოებაში და სპეციალური კლასიფიკაცია, რომელიც არის ფუნქციონირების კლასიფიკაციის სახელი, საერთაშორისო ფუნქციონირების კლასიფიკაციის სახელი ცნობილი, მიგვითითებს იმაზე, რომ ჩვენ მთავარია ადამიანს არა ის რა აქვს და რა პრობლემა აქვს, არამედ ყურადღება გამოვახილოთ მის უნარებზე და ამ უნარების დახმარებით და დამხმარე საშუალებების დახმარებით ვეცადოთ, რომ ის მაქსიმალურად ჩართოთ გარემოში. და სწორედ გაერთიანებული ერების ორგანიზაციამ წელს აუტიზმის დღესთან დაკავშირებით მოგვცა ასეთი თეზა წამოაყენა, რომ ჩვენ ტექნიკური, ტექნოლოგიური საშუალებებით გავზარდოთ ჩართულობა ამ ადამიანების. და ეს საშუალებები არის როგორც ადამიანური, ინტელექტუალური დამხმარე საშუალებები, გარემოს კეთილმოწყობა, კეთილ განწყობილი გარემო და ასე შემდეგ. და მე ვფიქრობ, ეს არის ყველაზე სწორი, რადგან ამ ადამიანებს ჩვენგან ყველაზე მეტად ესაჭიროებათ გაგება და ჩართვა ყოველდღიურ ცხოვრებაში, მათი ცხოვრების ხარისხის გაუმჯობესება. რეალურად ჩვენ შეგვიძლია თამამად ვთქვათ, ნებისმიერი ჩვენი შეხვედრა, ჩვენი საუბარი სწორედ ამ კეთილ განწყობის წაქეზებას ემსახურებოდა, რომ საზოგადოების განწყობა ყოფილიყო განსხვავებული და რაც მთავარია, კეთილმოწყობა ახსენეთ თქვენ, ჩვენ ხშირად საუბრობთ იმის აუცილებლობაზე, რომ გარემოს ადაპტაცია ბევრად განსაზღვრავს იმუნარების გამომჟღავნებას და იმუნარების განვითარებას, რომელზედაც თქვენ
ძალიან ხშირად იმეორებთ ხოლმე და რომელზედაც დამოკიდებულია სწორედ ჩვენი მართვის შედეგები, როგორ მართავთ ამათო იმ საკითხს. როგორია ჩვენი დამოკიდებულება ერთია და მეორეა როგორ ვცდილობთ ეს დამოკიდებულება გაუზიაროთ საზოგადოებას. მე უნდა გავამხილო, რომ ამაში ყოველთვის გვეხმარებიან ჩვენი სტუდენტები. ქალბატონო ნანა, მე მინდა გავიხსენო, რომ ეპილეფსიის დღესთან დაკავშირებითაც ჩაერთნენ ჩვენი სტუდენტები. მათ ჩამოაყალიბეს პირადი ექიმის გუნდი, ანუ ისინი არიან ჩვენი გადაცემის გუნდის წევრები და შესაბამისად გეგმავენ ისეთ აქტივობებს, რომელთა დახმარებითაც ახერხებენ საზოგადოებაში ცნობადობის ამაღლებას. მოკლედ, კრისტი შანავას მიერ მომზადებული სიუჟეტი გვიყვება სწორედ პირადი ექიმის გუნდის აქტივობის შესახებ. Chemi shuli samqaros garashe sva adamiani vikneba. Me Miriam is deda. Chemi shuli qovelthvis khsobs tro ganzobazeve. Venikas mama var. Daina khera. Me datas shel khlevan chos. ერთი საგანი ვარ ორი. ერთი მთელი ვარ. დიდი ხარი ვხატავდი. ხები და ვხატეთ. მე კი მდინარე. მე კი ღრუბელი და ცა. გიგი არის 13 წლის, ჩვენ ცხოვრობთ ზუგდიდში. ნომერ 6 საჯარო სკოლის მე7 კლასის მოსწავლეა. მას აქვს დიაგნოზი აუტისტური სპექტრის საშლობა, რომელიც 4 წლის ასაკში დაესვა. იო რომ არ ყოფილიყო, ალბათ სვანაერი იქნებოდა ჩემი ცხოვრება. ძალიან სვანაერი. იომ სულ ამოატრიალა ჩემი ცხოვრება თავდაპირა. ყველა ფეხის ნაბიჯზე, ყველა წვრილმანზე შექება ეს მისთვის დიდი მოტივაციაა. ვცდილობ უფრო მეტი გააკეთოს და ეს ჩვენი ცხოვრების დევიზია. ძალიან კაი ბიჭი ხარ, ყოჩახო ასე მეუბნებოდა და მეუბნა ყოველთვის ყოჩახ კაი ბიჭი ხარო. საზოგადოებისგან თემიკას პირველ რიგში ჭირდება მიმღებლობა. თემიკა უნდა მივიღოთ ზუსტად ისეთი როგორც არის, იმიტომ რომ არაჩვეულებრივია. აქვს ძალიან ძალიან ბევრი კარგი თვისება, რაც დასაფასებელია. თემიკოს ნამდვილად უნდა საზოგადოებასთან ურთიერთობა, ნამდვილად სიამოვნებს ადამიანებთან კონტაქტი. შესაბამისად საზოგადოებამ უნდა გაუგოს მას. აუტიზმი არ არის დასასრული, მე ვფიქრობ, რომ აუტიზმი არის დასაწყისი ახლის რთული, მაგრამ ძალიან საინტერესო ცხოვრების, რომელსაც თვლი, რომ შენი შვილის სიყვარული ალბათ მოგცემს სალას, რომ მას ყველაფერი დასწრიო და თვლი, რომ არაფერი არა ისეთი, რასაც ვერ დასწრებ. ჩვენ ვაგრძელებთ საუბარს და თქვენ ახლა ნახეთ კოლაჟი რუბრიკის ამშობლის დღიური. რა თქმა უნდა, ჩვენი პირადი ექიმის გუნდის შესახებ გადაცემის მსვლელობისას აუცილებლად მოისმენთ, თუმცა ჩვენ შემოგვიერთდა ჩვენი კოლეგა და ჩვენი გადაცემების ასევე მონაწილე ბავშვთა ნევროლოგი და ამავე დროს ბავშვთა ფსიქიატრი ქალბატონი მედე აზიარაქაშვილი. დღამშვიდობისა მედე. მოგესალმებით. როდესაც ჩვენ საუბრობთ აუტისტური სპექტრის აშლილობაზე და ცნობადობაზე, აქ რამდენიმე საკითხი იკვეთება. ქალბატონ მანანამ ხაზი გაუსვა. რამდენად რთულია ერთი მხრივ გზა, რომელსაც გადის საზოგადოება, და მეორე მხრივ გამოცდილება, რომელიც თუნდაც სტატისტიკის სახით დამაფიქრებელია და კიდევ მეტ ყურადღებას მოითხოვს არა მარტო მეტ პერსონალისგან, არამედ საზოგადოებისგან. თუ ჩვენ დავინახავთ საკითხს ფსიქიატრიის და ბავშვთა ნევროლოგიის ჭრილში, რატომ არის საჭირო სწორედ ასეთი მრავალწახნაგოვანი აღქმა ამ საკითხის? ეს მართლაც ასეა თუ ჩვენ განსაკუთრებულად ვცდილობთ ამის ამ კუთხით წარმოჩენას? ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის და ძალიან სწორედ აღნიშნეთ, რომ როდესაც ჩვენ საუბრობთ ზოგადად აუტიზმის სპექტრის აშლილობაზე, აუტიზმის სპექტრის აშლილობა არ უნდა აღვიქვათ როგორც მხოლოდ ერთი სფეროს პრობლემა. აუტიზმის სპექტრის აშლილობა, ეს არის რაღაცა ესეთი ჰოლისტური, მიდგომით ჭრილში განსახილველი საკითხი, რომელიც გულისხმობს ძალიან ბევრი სფეროს დარღვევას. ამიტომაც ჰქვია მას პერვაზიული აშლილობა, რომ იგი მოიცავს რამოდენიმე სფეროს.
აუცილებელია აქ გავითვალისწინოთ რამოდენიმე საკითხი. ერთი რომ აი ქალბატონმა ნანამ აღნიშნა რომ ძალიან დიდი ხნის წინ თქვა აუტიზმის სპექტრის დაშლობა განიხილებოდა როგორც მედიცინის ჭრილში ამ ეტაპზე მან აბსოლუტურად გადაინაცვლა როგორც სოციალურ პრობლემად და დღეს საუბრობთ ერთმნიშვნელოვნად მაგალითად ნეირომრავალფეროვნებაზე, როდესაც აუტიზმის სპექტრის დაშლობას განვიხილავთ. Და ძალიან ერთმნიშვნელოვნად საუბრობენ იმაზე, რომ არ არის აუცილებელი ჩვენ ვორიენტირდეთ მხოლოდ დეფიციტზე. Ja, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს ადამიანები თავისი ნეირომრავალფეროვნებით, ნეიროსახესხვაობით აღვიქვათ როგორც საზოგადოების სრულფასოვანი წევრები. Არ არის აუცილებელი, რომ ჩვენ მუდმივად მუშაობდეთ მხოლოდ მათი გარკვეული დეფიციტის და სხვებისგან განსხვავებულობის აღმოსაფხვრელად. Და ჩვეულებრივ ვიმუშაოთ მათ ძლიერ მხარეებზე, რომ მაქსიმალურად ჩავრთოთ იმ შესაძლებლობებით, რომელიც მათ აქვთ. Ამიტომ არის აუცილებელი განვიხილოთ ძალიან მრავალ ჭრილში, რომ ჩართულები უნდა იყვნენ ძალიან ბევრი სპეციალისტები. ის რომ საბოლოო ჯამში ბავშვმა დადო შედეგი, ამისათვის აუცილებელია ჩართული იყოს არამხოლოდ მედპერსონალი, არამედ ჩართული იყოს მაგალითად საგანმანათლებლო სისტემა. Აუცილებელია ჩართული იყოს ძალიან დიდი რაოდენობით ფსიქოლოგები, ვთქვათ, ოკუპაციური თერაპევტები, იმიტომ რომ როგორც გითხარით, სფეროები, რომლის დარღვევაც ხდება აუტიზმის სპექტრის დაშლობების დროს, არის საკმაოდ მრავალფეროვანი, შესაბამისად გულისხმობს ესეთ ძალიან ბევრი სფეროს ჩართულობას, მულტი გუნდის ჩართულობას ძალიან აქტიურად. მაყურებელი გველოდება ჩვენი საუბრის დაწყების მომენტიდან, ამიტომ მე ყურადღებით უსმენ მას დილამშვიდობისა გისმენთ. დილამშვიდობისა ქალბატონო მარი, მიესალმები თქვენ სტუმრებს. ასეთი შეკითხვა მაქვს, შვილი შვილი მყავს 4 წლის და 10 თვის. Da, baš tara, tara najri, čitko problema, autizmi, nam pila da zgonija. Kondes magram, tko je čan maka se ti šekitva. Aj baš da, ako se ti dgomare o barmidi, svakši, teli dret iri tu zali stavi u panet. Ara da arva gleb junuas, ura drebas, ara ako stav šepčan kontakti. Talijan ako obleb čanki kontaktov šteni vrat. Ძალიან გონებრივი ვიზუალში განვითარებულია, მაგრამ აი სხვებთან ურთიერთობა დედამას რომ ხარ, სწავიდეთ მაღაზიაში, სწავიდეთ სასეირნოდ, არ მიყვება. აქვს რაღაც დაკომპლექსებულია ბავშვი და ძალიან გთხოვთ, აი არის ეს აუტიზმის რაიმე გამოვლინება თუ რაიმე სხვა პრობლემა არ ვირჩიოთ რამე როგორ დავაკავშიროთ ბავშვი თავის თანატოლებთან, რა მიმართულებით წავიყვანოთ ეს საქმე. დიდი მადლობა. მადლობა, მადლობა შეკითხვისთვის. 4 წლის და 10 თვის ბავშვი, რომელიც ზღუდავს კონტაქტებს, არ აქვს სურვილი ბახში წავიდეს, არც ათამაშოთ, მშობელსაც კი არ მიყვება. რა შეიძლება ვუთხრათ ამ შემთხვევაში? არის თუ არა საყურადღებო? იცით, ნამდვილად საყურადღებოა, იმიტომ რომ 4 წლის და 10 თვის ასაკი უკვე ის ასაკია, როდესაც სოციალური ურთიერთობები ძალიან აქტიურად უნდა იყოს. რეალურად წინასასკოლო პერიოდია. აუცილებლად და გარდა ამისა, იცით, ძალიან ბევრ ამას ჩავკითხავდი მშობელს და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მან ეს გაითვალისწინოს. პირველ რიგში როგორ არის განვითარებული მეტყველება და რამდენად მეტყველებას აქვს საკომუნიკაციო ფორმა. იმიტომ რომ თუ ბავშვი მეტყველებას იყენებს მოთხოვნის დაკმაყოფილების მიზნით და ეს მშობლისთვის საკმარისია იმისათვის რომ თქვას რომ მას განვითარებული აქვს თქვათ მეტყველება და ენა, ეს აბსოლუტურად განსხვავებული რამ არის. მე თუ ენას ვიყენებ მოთხოვნის დაკმაყოფილების მიზნით, ეს არნიშნავს რომ მას მე მაქვს საკომუნიკაციო ენა. გარდა ამისა ძალიან მნიშვნელოვანია როგორ თამაშობს ბავშვი, ანუ მრავალფეროვანია თუ არა მისი თამაში. თუნდაც სახლის გარემოში, როდესაც თამაშობს და ურთიერთობს გარშემოყოფებთან, ოჯახის წევრებთან, რამდენად მრავალფეროვანია აქვს თუ არა მას წარმოსახვითი ხასიათი. თუ სხვებთან ერთად თამაშობს თუ არა, სხვებს ჩართავს თუ არა თამაში, ესეც არის გასათვალისწინებელი ალბათ. აუცილებლად, აუცილებლად და მაგალითად ითხოს ოჯახის წევრის ჩართულობას მხოლოდ იმისთვის, რომ დაიხმაროს, თუ ასევე იმისთვის, რომ გაუზიაროს ის, რაც გააკეთა, ვთქვათ. ესეც ძალიან გასათვალისწინებელია. ასევე აუცილებლად უნდა მივაქციოთ ყურადღება, იცით, ეს პერიოდი არ არის ის ასაკი, როდესაც ესეთი ოპოზიციური ქცევები ძალიან წამყვანია ხოლმე. მაგალითად, შეიძლება რომ ეთქვა, რომ ეს არის 2 წლის და 3 თვის ასაკი, იცით, უფრო მისაღები იქნებოდა ჩემთვის, რომ არ შეშფოთებულიყავი, მაგრამ როდესაც შეიძლება ამბობს, რომ ეს არის 4 წლის და 10 თვის ასაკი, როდესაც მეტყველებას უნდა ქონდეს აბსოლუტურად საკომუნიკაციო ხასიათი, სოციალური უნარები იმდენად კარგად უნდა იყოს ჩამოყალიბებული, რომ ამბავს კომუნიკაციის ხარჯზე, ვერბალური კომუნიკაციის ხარჯზე შეძლოს აქტიური ურთიერთობები გარემოსთან, თქვა, ნუ ფაქტია, რომ უკვე პრობლემაა, რასაც უნდა მივხედოთ.
ალბათ საჭიროა რომ მივიდეს შესაბამის მენტალურ ცენტრში და იქ ჩაიტაროს კონსულტაცია რომ გაირკვეს რა პრობლემაა და რა დახმარებაა საჭირო რაც უფრო ადრე იქნება ეს მით უფრო გამოსავლისთვის უკეთესია სხვათა შორის ანალოგიური კითხვებია 4 წლის ბავშვს რომელსაც აქვს კარგი ურთიერთობა მშობლებთან მაგრამ ვერ ახერხებს ურთიერთობას თანატოლებთან არის თუ არა ეს საყურადღებო სწორედ აუტისტური სპექტრის აშლილობის ჭრილში იცით რა მე ესე ერთნიშნულოვნად მხოლოდ ამ პრობლემის გამო აუტიზმის სპექტრის აშლილობაში ვთქვათ ვერ გავიყვანდი ამ პრობლემას იმიტომ რომ აუტიზმის სპექტრის აშლილობა ეს არის ბევრი სფეროს პრობლემა როგორც ვამბობ ეს ძალიან მარტივად შეიძლება იყოს სოციალური უნარების დეფიციტი რომელიც აბსოლუტურად გამოსამუშავებელია და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამ დროს დამოკიდებულებას ბავშვის მიმართ ასე რომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ აი ამას მიაქციონ ყურადღება რომ თუ არის სახლის გარემოში ურთიერთობები, ეს ურთიერთობები სრულფასოვანია, თუ ვერ ახდენს მის გენერალიზაციას, ასეთ შემთხვევაში სოციალურ უნარებზე მუშაობა ეს აბსოლუტურად სხვა პრობლემაა და არანაირი კავშირი მას აუტიზმის სპექტრის აშლილობასთან არ აქვს. აუტიზმის სპექტრის აშლილობის დროს მაინც ძალიან წამყვანი პრობლემა არის კომუნიკაციის დეფიციტი. სწორედ ამის კითხვა მინდოდა. მოდით გავახსენოთ მაყურებელს, რა არის ის თავარი ხარვეზი, რომელიც არ უნდა გამორჩეს მშობელს. მოდით მოკლედ ვუთხრათ, იმისათვის რომ მათთვისაც ორიენტირი იყოს სწორი და გაგვიადულდეს ჩვენ ამ თემაზე კიდევ უფრო მეტი ინფორმაციის მიწოდება მაყურებლისათვის. ბოლო შეფასებით ორი ძირითადი ნიშანი არის, უფრო სწორად 3-დან, რომელიც მანამდე იყო 2 გაერთიანდა და ეს არის კომუნიკაციის და სოციალური ინტერაქციის დეფიციტი. ეს არის თავარი და წამყვანი და მეორე არის გაღარიბებული ქცევა და стереოტიპული განმეორებადი ერთნაირი მოძრაობები თუ მოქმედებებით დიდარი, მაგრამ ღარიბი ბავშვის ქცევა. მე მგონი ეს არის დღეს ორი ძირითადი ნიშანი, რომელსაც ექცევა ყურადღება და მეტად დრამატებს. რადგან მაინც ცნობადობის ამაღლებას ემსახურება დღევანდელი დღე, ალბათ ძალიან მნიშვნელოვანია რომ მაინც შევახსენოთ ნიშნების შესახებ. ამიტომ რომ აი უკვე რეგიონებში გასვლა გვიწევს და აღმოვაჩინეთ რომ ის რა გზას გაიარა თბილისმა პრაქტიკულად 10 წლის წინ დაახლოებით იმ გზას გადიან ამჟამად რეგიონები და ძალიან ხშირად აუტიზმის სპექტრის აშლილობაზე აქვთ მხოლოდ ისეთი ძალიან მწირი წარმოდგენა და გონიათ რომ აუტიზმის სპექტრის აშლილობას გახავთ მხოლოდ რადიკალურად დეფიციტური უნარები. მაშინ როდესაც აუცილებლად უნდა შევახსენოთ მოსახლეობას რომ აუტიზმის სპექტრის აშლილობის დროს სფეროების განვითარება შეიძლება იყოს წარმოსდგენილი ხარისხობრივი დეფიციტით. ანუ იყოს მეტყველება, მაგრამ როგორი სახით? იყოს ზერითი კონტაქტი, მაგრამ რამდენად ღრმა და ინტერაქციული. იყოს გაზიარება, თითქოს ურთიერთობის სურვილი, მაგრამ რისთვის? გასაზიარებლად, უკავშირისთვის? ახალისების მისაღებად თუ მხოლოდ დასახმარებლად მაგალითად იყოს მითითება მაგრამ როგორი სახით თითით ჩვენება გვაქვს ტენით მინიშნება სხვისის ხეულის გამოყენება თუ უბრალოდ მაგალითად მხოლოდ რაღაცა ვოკალიზმით ითხოს აქვს ურთიერთობის სურვილი მაგალითად გარემოსთან მაგრამ ისევ როგორი ის ინტერესდება მხოლოდ საგნით რომელიც ბავშვს უჭირავს სათამაშო მოედანზე თუ ინტერესდება ბავშვთან ურთიერთობით როგორც ასეთი. იგივე იცით, აი ძალიან ხშირად აუცილებლად უნდა მივანიშნოთ, რომ აი მზერითი კონტაქტი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი წინაპირობა იყო აუტიზმის სპექტრის აშლილობის, დღეს რასაც ვუყურებთ ჩვენ, არ არის ასეთი წამყვანი პრობლემა. იგივე შეიძლება იყოს მზერითი კონტაქტი, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ბავშვს არ აქვს პრობლემა და მშობელმა ყურადღება არ უნდა მიაქციოს. გლობალურად რო შევხედოთ პრობლემას, იცით ყველაზე მნიშვნელოვანი მესიჯი რაც უნდა იყოს მშობლისთვის არის ის რომ მივაქციოთ სოციალური ინტერაქციის და კომუნიკაციის ხარისხს რამდენად უნდა ბავშვთან ჩვენთან ურთიერთობა და არ ვჭირდებით მხოლოდ საჭიროებების დასაკმაყოფილებლად. ერთ რამეს დავამატებ ერთ სიტყვას, რაც ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანია და უფრო სამედიცინო სფეროს ეხება. ეს არის ის, რომ თუ მშობელს აქვს წუხილი, ძალიან ბევრჯერ შემხვედრია შემთხვევა, როცა ერთი ადამიანი ექიმი თუნდაც ძალიან კვალიფიციური
ან ფსიქოლოგი ან სხვა დარგის სპეციალისტი თავისთავზე იღებს და მშობლის წუხილს იგნორირებას უკეთებს და ეუბნება მას რომ შენ კი წუხარ და რაღაც არ მოგწონს ბავშვის განვითარებას მაგრამ ეს არაფერი არ არის გაივლის ჩემი თხოვნა იქნება ყველას მიმართ რომ არც ერთ ჩვენგანს მხოლოდ ჩვენ მულტიდისციპლინური გუნდის შეფასების გარეშე არა გვაქვს უნარი რომ უარყოთ მშობლის წუხილი. აუცილებლად მშობელს თუ აქვს წუხილი, ის ბავშვი სრულად უნდა შეფასებული იყოს გუნდის მიერ და თუ გუნდი დაადგენს, რომ არაფერი გადახრა მას ტიპური განვითარებიდან არ აქვს, მხოლოდ მაშინ ვთქვათ, რომ აქ არაფერი არ არის, თორემ შემდგომ ზოგჯერ ძალიან დაგვიანებული შემთხვევებია, როდესაც დახმარება ნაკლებად არის შესაძლებელი. ძალიან მნიშვნელოვან საკითხს შეეხეთ, ქალბატონო ნანა. მე სწორედ მინდოდა მეთქვა, რამდენად მნიშვნელოვანია ადამიანთან ხანგრძლივი კომუნიკაცია და დაკვირვების შესაძლებლობა, რომელიც დროშია ხოლმე გაწელილი. დედას ამ შემთხვევაში არ აქვს მშობა, დედა იქნება, мама იქნება, მშობელი, რომელსაც მუდმივი კომუნიკაცია აქვს ბავშვთან, აქვს საშუალება ერთგვარად დაინახოს რეტროსპექტულად რა ხდება და ის მინიშნება, რაც ახლა თქვენ გქონდათ, მნიშვნელოვანია და საყურადღებოა ყველასათვის, ოჯახის წევრებისთვის, პედაგოგებისთვის, ცხადია სპეციალისტებისათვის, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში თქვენი ხაზგასმა უკავშირდებოდა აი ამ დაკვირვების შემდეგ მდგომარეობის გაანალიზების აუცილებლობას იმისათვის რომ ჩვენ ვიყოთ ბოლომდე მშვიდად მით უფრო რომ ის რაც თქვენ ბრძანეთ მეტად კიდევ ერთხელ მიგვანიშნებს იმას რომ ამ მოვლენას აქვს სხვადასხვა წახნაგი და არ არის საჭირო რომ სწორედ წიგნში როგორც არის აღწერილი კლასიკური რამდენიმე შემთხვევა როდესაც თვალებში არ გვიყურებს როდესაც ჩვენს დაძახებაზე ანუ ჩვენს მიერ დაძახებულ სახელზე არ რეაგირებს არ ტრიალდება და ასე შემდეგ თვალის ცვალზე კომუნიკაციაში არ ერთვება და ბევრი სხვა რა შეიძლება ეს ასე არ იყოს და თქვენი საუბარი ამას ადასტურებს თუმცა აი როგორია დროში დაკვირვება მე მინდა ფეხზე აღდგე და მოგიყვეთ ამბავი რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის. მნიშვნელოვანია იმიტომ, რომ ეს ამბავი უკავშირდება დროს და ჩვენს დამოკიდებულებას დროში ერთი კონკრეტული ადამიანის მიმართ. რას ეკვირველია ჩვენ ის არ გამოვყავით იმიტომ, რომ თანატოლებს შორის გვინდოდა მისი გამორჩევა. არა. ჩვენ უბრალოდ მოგვეცა შესაძლებლობა, რომ თემიკო ფილაურის მაგალითზე მოგვეყოლა ერთი დიდი ამბავი. ამბავი როგორ იწება ყველაფერი, როგორ გრძელდება და რამდენად კარგად შეიძლება განვითარდეს ეს ამბავი მხოლოდ მაშინ თუ ამაში ჩართულია გუნდი, რომელზედაც ქალბატონი ნანა და ქალბატონი მედეა საუბრობდნენ. როდესაც ძალიან ბევრი ადამიანის ერთობლივი ძალისხმევით ჩვენ გვაქვს ადაპტაციის საშუალება და ძალიან მომეწონა ეს ფრაზა, რომელიც თქვენ გამოიყენეთ მე და ანუ ჩვენ განსხვავებები კი არ აღმოფხრათ, არამედ ვცადოთ ადამიანები მივიღოთ განსხვავებულები და რაც თავარია განსხვავებული ადამიანები მივიღოთ იმ განსხვავებულ გარემოში, რომლის ადაპტაციაც საჭიროა სწორედ ჩვენს განსხვავებებთან და დღეს გვაქვს მართლაც განსაკუთრებული დღე. ჩვენ გვქონდა შესაძლებლობა გვენახა თემიკო პირველად რა სირთულეებით დაიწყო მასთან ურთიერთობა. გვენახა ის გზა, რომელიც მან გაიარა. მე გვენახა პირველად როგორ მოხვდა ბავშვთა გასართობ ცენტრში და როგორ მოახერხა თანატოლებთან და ბევრ ადამიანთან ერთდროულად ურთიერთობა, როგორ დაუმეგობრდა ჩვენს გადამღებ ჯგუფს და ჩვენს ჟურნალისტ კრისტი შანავას, როგორ გაგრძელდა ეს მეგობრობა და როგორია დღეს თემიკო მით უფრო პირდაპირ ეთერში. ეს არის ცოტა არ იყოს თამამი გადაწყვეტილება, არ ვიცით ჩვენ როგორ გავართმევთ ამას ყველანი ერთად თავს, მაგრამ თემიკო დღეს ჩვენთან იქნება სტუდიაში ბავშვთა ფსიქოლოგ ქცევით თერაპევტ სალომე გაბაძესთან ერთად. მოგზანდით. დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა. სალომე, დილამშვიდობისა, მადლობა მოგზანებისათვის. თემიკო, დილამშვიდობისა, დაბრძანდით. როგორ მოგწონს თემიკო ჩვენი სტუდია? ძალიან კარგი. მოგწონს? ხო, კომფორტულად ხართ? კი, მიხარია. ვიდრე თემიკოს დავიხმარებ და მე უნდა გავამხილო, დღევანდელი დღე ძალიან განსხვავებულია. ჩვენ ქალბატონი ნანა და ქალბატონი მედეა დამითანხმებიან, სანამ სტუდიაში შემოვიდოდით, ხაზი გაუსვით, როგორ მოგვიზღოდა თემიკო წინ.
და ძალიან დიდი სიხარულით მოვიდა ჩვენთან. თუმცა რამდენად მნიშვნელოვანია ასაკობრივ ჭრილში დავინახოთ. მე მინდა ვკითხო ახლა სალომეს, როდესაც ვიზრდებით, როდესაც წლები არა მარტო გამოცდილებას გვმატებს, არამედ უნარების განვითარების და განმტკიცების შესაძლებლობასაც გვაძლევს. აი ასაკი და ბავშვების შესაძლებლობები აუტისტური სპექტრის აშლილობის ფონზე. კი ბატონო, მოგესალმებით კიდევ ერთხელ. ნამდვილად ჩვენ სპეციალისტები ვიზრდებით ბავშვებთან ერთად და ჩვენ წლიდან წლამდე გაცილებით მეტ გამოცდილებას ვიღებთ ამ სფეროსთან დაკავშირებით. და წლიდან წლამდე ახალი გამოწვევების წინაშე ვდგებით ხოლმე. რეალურად ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა ჩვენთვის სპეციალისტებისთვის უკვე არის მოზრდილიას, მოზარდობის ასაკი და შემდეგ უკვე მოზრდილობა. თუნდაც თემიკოს ისტორიასაც რომ გადავხედოთ, წლიდან წლამდე ჩვენ ახალ მიზანს ვისახავთ და მუშაობთ ამ მიზნის მიღწევის მიზნით. ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა, რომელიც ჩვენს წინაშე დგას, ეს არის საშუალო და საშუალოზე მაღალი ინტელექტუალური ფუნქციონირების მქონე ინდივიდებთან მუშაობა და პრინციპში ასაკის მატებასთან ერთად უკვე დადგა საჭიროება იმის, რომ მათ გაიგონ საკუთარი მდგომარეობის შესახებაც, მათ მივაწოდოთ ეს ინფორმაცია და ჩვენ ძალიან ბევრი ვიმუშავეთ იმისათვის, რომ სწორად დაგვეგეგმა ეს პროცესი. Da ეს საკმაოდ ხანგრძლივი პროცესია, რადგანაც ძალიან საფრთხილოა. Უთხრათ თუ არ უთხრათ? Უთხრათ თუ არ უთხრათ, პირველ რიგში ეს გადაწყვეტილება და რა თქმა უნდა, ეს გადაწყვეტილება პირველ რიგში უნდა მიიღოს მშობელმა. Да, ჩვენთვის სპეციალისტებისთვის მნიშვნელოვანია გქონდეს წერილობითი თანხმობაც კი მშობლისგან, რომ ის თანახმა დაიწყოთ მუშაობა ამ საკითხთან დაკავშირებით. შემდგომ უკვე თვითონ პროცესის დაგეგმვა. ანუ ეს არ არის ერთჯერადი აქტი, რომ მოთხარით, ეს არის საკმაოდ დროში გაწერილი ხანგრძლივი პროცესი, რადგანაც ის მცირე ინფორმაცია, რომელსაც ჩვენ ვაწვით ინდივიდს, შემდეგ უნდა მივცეთ დრო ამ ინფორმაციის გადამუშავებისთვის და რეაქცია, რომელიც ამ ინფორმაციას შეიძლება მოყვეს სხვადასხვა ინდივიდთან სხვადასხვანაირია. ამის მონიტორინგიც აუცილებლად წარმოებს, რომ ვთქვათ, როგორი ტიპის ემოციური რეაქციებს გამოიწვევს ეს ინფორმაცია, ხომ? როგორ ვაწვით მოკლედ რომ გავიაროთ ეს გზა? არის ორი ძირითადი მიმართულება. ერთი არის რომ ვუთხრათ პირდაპირ ის ფრაზა და შედეგი ვთქვათ და შემდგომ დავშალოთ ინფორმაცია დეტალებად. მეორე არის რომ ჯერ მივაწოდოთ დეტალები და შემდგომ შეიკრას საბოლოო სახე და საბოლოო მაგალითს ხო? დიახ. მან გამოიტანოს დასკვნა იმის შესახებ, რაზეც ვსაუბრობ. სინამდვილეში მეორე მიმართულება უფრო ამართლებს და ნაკლებად სტრესულია ხოლმე, რომ ჯერ ვაწვით ინფორმაციას მაგალითად პირველ რიგში ჩვენი სხეულის შესახებ უნდა გავიგოთ, ხომ? რომ ჩვენ გვაქვს სხეული, ჩვენ გვაქვს გარეგანი, ანუ ის რაც სხვის სიტუალიტეტს ჩანს და ასევე შინაგანი მოვლენები, ხო? ანუ შინაგანი პროცესები, რომელიც მიმდინარეობს. ასევე ტვინთან დაკავშირებით. ტვინი როგორ ახდენს ინფორმაციის გადამუშავებას, ჩვენ შეგრძნებებთან დაკავშირებით. თანდათან უნდა გავიგოთ, რომ არსებობენ ერთმანეთისგან განსხვავებული ადამიანები სხვადასხვა ნიშნით და ძალიან მნიშვნელოვანია ხაზგასმა მოხდეს, რომ აუტიზმი არ არის ავადმყოფობა და რომ ეს არ არის ის მდგომარეობა, რომელსაც სჭირდება განკურნება. პრინციპში ეს არის მდგომარეობა, რომელიც მთელი სიცოცხლის განმავლობაში გარკვეული სიმწვავით შეიძლება გამოვლინდეს და შეიძლება რომ მას სჭირდება მართვა, კი, ნამდვილად სჭირდება მართვა, თუმცა ის თუ როგორ აღვიქვავთ ჩვენ ამ მდგომარეობას, რა თქმა უნდა, თუნდაც ის ადამიანი, რომელსაც ეს მდგომარეობა მას აქვს, თვითონ როგორ აღიქვამს, ამას ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ხო? ასევე საუბარია შემდეგ თქვათ ძლიერ და სუსტ მხარეებზე და ეს ძლიერ და სუსტი მხარეებს კონკრეტულ ინდივიდთან მიმართებაში, რომ მას თუ უჭირს თქვათ მაგალითად სოციალური ურთიერთობები, ძალიან კარგად გამოსდის სხვა რამ და ეს ძალიან ინდივიდუალურია, ხომ? და ესე ნელ-ნელა მივდივართ უკვე საბოლოო შედეგამდე, რომ მას აქვს აუტიზმის სპექტრი და რა გავაკეთოთ ახლა. შემდეგ უკვე ჩვენ ვიწყებთ ფიქრს და ვიწყებთ მსჯელობას იმაზე, თუ რა სტრატეგიები შევთავაზოთ იმისათვის, რომ დაძლევადი იყოს ის პრობლემები, რომელსაც მას ეს დიაგნოზი უქმნის. ეს არის დიახ. მე მომეწონა იმის შესაძლებლობა, რომ შეიძლება რაღაც ეტაპზე გამთლიანდეს პროფესიონალების
და ამ მდგომარეობის მქონე ადამიანთა ძალისხმევა, ანუ სადაც ყველა ერთად უკვე იწყებს მოქმედებას. თუმცა აი დავამატეთ ისევ ამ ბოლო დროს ნამდვილად სრული ის მაქვს ფუნქციონირების კლასიფიკაცია. ეს სწორედ ეს არის ინგლისურ ენაზე ძალიან კარგად ჟღერს უნარიც და შეზღუდვაც უნარიც და ლაპარაკი იმაზე რომ ყოველთვის აქცენტები უნდა გაკეთდეს არა შეზღუდვაზე არამედ უნარებზე და ეს უნარები ყველა ადამიანს აქვს ძალიან ბევრი კარგი და ძალიან ძლიერი და აი ამ უნარებზე მუშაობა და ადამიანის დარწმუნება რომ მისი უნარი განსხვავდება სხვისგან კარგი უნარებით არა მარტო ის რომ რაღაცაში მას არ შეუძლია ისეთი მოქმედება როგორც სხვა სამაგეროდ მას აქვს ძლიერი მხარეები რომელიც არა აქვს სხვა ადამიანს და ამ ძლიერი მხარეების ხაზგასმა ადამიანის თვითგანწყობაზე თვითდარწმუნებაზე თვითშეფასებაზე ყოველთვის დადებითად მოქმედებს და ნამდვილად საბოლოოდ იძლევა იმ შედეგს რომ ჩვენი თემიკო არის ასე ეს კარგი ახალგაზრდა რომელიც არა მარტო ჩვენ მოგვიძღვის არამედ როგორც დედა ამბობს თვითონ აფასებს რა გზით და უკეთესად როგორ იმოძრაოს ქალაქში ტრანსპორტის რასაშუალებით და სხვებს აძლევს რეკომენდაციებს ამ თვალსაზრისით ანუ მისი ორიენტაციის უნარი გარემოში გაცილებით უკეთესია ვიდრე ბევრი სხვა ადამიანის და ეს არ არის მხოლოდ ერთი უნარი არამედ მრავალი რომელსაც სალომე უფრო კარგად იცნობს მასთან ასეთი ხშირი და ყოველდღიური ურთიერთობის გამო და ერთ სიტყვას დავამატებ მე არ შემილი არ ვიყო ძალიან ბედნიერი და ამაყირო დღეს ვხედავ ჩვენ 10 წლის წინათ ერთად დავიწყეთ, როდესაც ახალგაზრდა ადამიანებმა სრულიად იმ დროისთვის ყველა ჩვენთაგანისთვის უცნობი სამყაროს კარი შეაღეს და დღეს პაციენტებიდან დაწყებული თვითონ სპეციალისტებამდე არიან არაჩვეულებრივად განვითარებული მრავალმხრივი და კარგი სპეციალისტები. მართალია მე მესმის რომ მშობლებს და საზოგადოებას უნდა რომ ერთ წუთში აშენდეს საუკეთესო სახლი, მაგრამ ეს ასე არ ხდება და ის პროცესი რაც დღეს მიდის ყოველ შემთხვევაში თბილისში წარმატებულა და მე და როგორც აღნიშნა დრო არის რომ მოხდეს მისი გავრცელება და გადატანა რეგიონებში, ნამდვილად ძალიან საამაყო და სასახელოა ამ ახალგაზრდების მხრიდან ასეთი წარმატებული გზის გავლა და მართლაც დღეს თბილისში უამრავი დაწესებულება რომელიც ძალიან კარგად და წარმატებით მუშაობს ამ პრობლემასთან. მოგეთ ჩვენი გუნდი მზად არის იმისათვის რომ მოგვიყვეს რა აქტივობა ჩაიდინა ამ დღესთან დაკავშირებით, ანუ რა ცოდნა გაუზიარეს საზოგადოებას კრისტი შანავას დაპირებული სიუჟეტი და შემდეგ თქვენ გელოდებათ სიურპრიზი, რომელსაც რა თქმა უნდა მე მარტო ვერ გავართმევ თავს და რომელშიც მთავარი როლი რა თქმა უნდა ექნება თემიკოს. აუტიზმი არ არის დაავადება. ადამიანები, რომლებსაც აქვთ აუტიზმი, სოციუმში ჩვეულებრივად ფუნქციონირებენ. არიან ისეთი ადამიანები, რომლებმაც ბევრს მიაღწიეს ცხოვრებაში და თავისი წვლილი შეიტანეს საზოგადოებაში. ამიტომ საჭიროა, რომ საზოგადოება მათ დაუდგეს გვერდით და ინფორმირების პარისხი იყოს მაღალი. მე ვარ მერი საზოაშვილი, პირადი ექიმის გუნდის წევრი. მე ვარ სანდრო მუშკუდიანი, პირადი ექიმის გუნდის წევრი. მე ვარ ქერენ სტალინი, პირადი ექიმის გუნდის წევრი. ჩვენ ყველანი ვთანხმდებით, რომ აუტიზმი ერთ-ერთი ყველაზე რთულად ამოსაცნობი მდგომარეობაა. სწორედ ამიტომ მშობლებს და გარშემო მყოფ ადამიანებს ხშირად არასწორი წარმოდგენა ექმნებათ მის შესახებ. სწორი ინფორმაცია უნდა მივაწოდოთ პირველ რიგში სამედიცინო უნივერსიტეტის სტუდენტებს და შემდეგ საზოგადოებას, რომ აუტიზმის გარშემო არსებული მითები და სტერეოტიპული დამოკიდებულება დავცლიოთ. ძალიან ბევრი სრუ ინფორმაცია არის გავრცელებული აუტიზმის და თუნდაც ვაქცინაციის შესახებ ერთად. ვაქცინაცია არ იწვევს აუტიზმს და საზოგადოება მას უნდა იცოდეს და არ უნდა უკავშირებდნენ მათ ერთმანეთს. ესეთი მითი არის, რომ არ შეუძლიათ აუტისტის მქონე ადამიანებს ემოციის გამოხატვა. არ შეუძლიათ მათ მეგობრობა, არ შეუძლიათ მათ სიყვარული. და სხვანაირად დავიქოვენ გარემო სამყაროს. ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული სტიგმაა, რომ აუტიზმის დიაგნოზის მქონე ბავშვებს ყოველთვის დაბალი ინტელექტი აქვთ. რეალურად კი ძალიან ბევრ ბავშვს, რომელსაც აუტისტური სპექტრის აშლილობა აღენიშნება, ინტელექტის კოეფიციენტი ან ნორმალური აქვს, ან საკმარისზე მაღალი და ბევრი მათგანი მომავალში წარმატებული ფიზიკოსი, მათემატიკოსი ან სრულიად სხვა დარგის მეცნიერი ხდება. Mathematical abilities like
like above the level of a genius. ჩემთვის ისინი ჩვეულებრივი პიროვნებები არიან, ჩვენ შეგვიძლია მათთან მეგობრობა, სიყვარულის გაზიარება და ემოციური თანამშრომლობა. ჩვენი პრეზენტაცია სტუდენტებს საშუალებას აძლევს უფრო დაწვრილებით შეისწავლონ აუტიზმი, რადგან ეს არ არის ერთი კონკრეტული სიმპტომის მქონე მდგომარეობა. საკმაოდ რთულად დასადგენი დიაგნოზია. მომავალში სამედიცინო უნივერსიტეტის სტუდენტებს, როდესაც მოუწევთ აუტიზმის მქონე ადამიანებთან შეხვედრა, ეცოდინებათ, როგორ უნდა დაუჭირონ მათ მხარი. სწორი ინფორმაცია კავშირში არის ჯანსაღი ცხოვრების წესთან. ადამიანები, რომლებსაც აქვთ სწორი შეხედულებები და აქვთ სწორი ინფორმაცია გარკვეულ თემებთან დაკავშირებით, იქნება ეს სამედიცინო თუ ზოგადად, სტრესის გარეშე უფრო ჯანსაღად შეძლებენ მის გაანალიზებას, სწორი დამოკიდებულება ჩამოუყალიბდებათ ყველაფრის მიმართ. მე ავირჩე ჯანსაღი ცხოვრების წესი. სწორად აზროვნება ნიშნავს ჯანსაღ ცხოვრებას. მე ავირჩე ჯანსაღი ცხოვრების წესი. ჩვენ ვაგრძელებთ და ვაგრძელებთ, რა თქმა უნდა, თემიკოსთან ერთად კვების ბლოკით. ჩემი ძალიან დიდი სურვილი იყო, როდესაც ყოველ დღე ვსაუბრობ კვებაზე მე, დღეს ბოლოსდაბოლოს ხომდა დადგეს ისეთი ეტაპი, როდესაც პირიქით თემიკო გაგვიზიარებს რეკომენდაციებს. მით უფრო რომ ჩვენ თქვით უკვე ამის შესახებ, ქალბატონმა ნანამ ბზანა, როგორ შეიძლება ქუჩაში მოძრაობის ტრაექტორია ან ქალაქში გადაადგილების ოპტიმალური მარშრუტი აირჩიოს თემიკომ და რატომ არ შეიძლება რეკომენდაციები ზონებთან დაკავშირებით მოგვცეს თემიკო. მით უმეტეს რომ თემიკო არის ჩვენი ერთგული მაყურებელი, ჩვენი ოჯახის წევრი და მოდით ერთად დავალაგოთ, ხო თემიკო, ხო დამეხმარები. ჩვენ გვაქვს ეს არჩევანი. რას ვაკეთებთ? ეს მიგვაქვს წითელ ზონაში. მე არ მონაწილეობ, მე მინდა მაყურებელმა მიაქციოს ამას ყურადღება. ანუ პოპკორნი დავდეთ და ბურბუშელა წითელ ზონაში. ეს რა მოგვაქვს? ჩიფსი. ჩიფსებიც მოგვაქვს წითელ ზონაში. მე ვფიქრობ, ამ კომენტარი ზედმეტია. თემიკომ ჩათვალა, რომ ეს არის სახიფათო პროდუქტები. დიახ. შაქარი და მარილი. შეიძლება არაშენსკენ, არამედ მაყურებლისკენ მივატრიალოთ, რომ მაყურებელმა დაინახო შენი გადაწყვეტილება. ნახეთ, მარილი და შაქარი თემიკო მოათავსა ყვითელ ზონაში, ანუ სიფრთხილის ზონაში. და ეხა ეს. ეს ად მიგვაქვს? ცოტა მძიმეა, ხო? ეს ად მიგვაქვს? ოცანაზე. ანუ თემიკო. ნამდვილად. თემიკო. ეს არის ჩვენი მწვანე ზონა. ანუ ამით ჩვენ მაყურებელს ვეუბნებით, რომ აი ამ ზონაში არსებული პროდუქტები არის როგორი? სასარგებლო. სასარგებლო. სასარგებლოა. ხილი და ბოსტნეული სასარგებლოა? სასარგებლოა. კი. შენ გიყვარს ხილი და ბოსტნეული? კი, რა თქმა უნდა. გიყვარს. მოდი ახლა მოდი ერთად გადავინაცოთ ყვითელ ზონაში. სიფრთხილი ზონაში დავდეთ შაქარი და მარილი, იმიტომ რომ აი მაგალითად თუ ბევრ მარილს მიირთმევენ, შეიძლება წნევა აუწიოთ ადამიანებს. თუ ბევრ შაქარს მიირთმევენ, ამას თავისი ძალიან ბევრი უსიამოვნო შედეგი შეიძლება მოხდეს. მთავარი ერთ-ერთი არის ის, რომ წონა შეიძლება მოიმატონ ადამიანებმა. ანუ ყვითელი ნიშნავს იმას, რომ ცოტა უფრო ფრთხილად უნდა ვიყოთ. აა, ფრთხილი. და აი წითელი რას ნიშნავს? ეს არ გვინდა, ეს პროდუქტები არასასარგებლოა? არასასარგებლოა. ამიტომ დავაწყოთ აქ წითელ ზონაში, არასასარგებლო პროდუქტები. მე მინდა რომ კიდევ სულ ცოტა ხანი რომ შეგაწოხო, ხო შეიძლება კიდევ? მოდი იქით გადავინაცვლოთ და მე რამდენიმე პროდუქტზე ვიტყვი. ხომ არ გიჩვენია რომ დავსხდეთ სავარძელში? კი, გიჩვენია, მოდი დავსხდეთ. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა. დაბრძანდი, სალომეს გვერდით დაბრძანდი. მე ცოტა ხანი აქ დავრჩები და ვიტყვი იმ აყურებელთა გასაგონად. დამეთანხმება, ხალბატონ ნანა, ერთი ისტორია, რომელიც თქვენ დარწმუნებული ვარ გახსოვთ და რომელიც დაახლოებით 10-11 წლის წინ მოხდა. ჩვენ აღმოვაჩინეთ, რომ ერთ-ერთ პატარას, რომელსაც უცხოეთში ჩაუტარდა გამოკვლევა, ჰქონდა კონკრეტული ფერმენტების ნაკლებობა. და აი ამ ბავშვს ამ ფერმენტების ნაკლებობის გამო სისხლში უგროვდებოდა ისეთი ნივთიერება, რომელსაც ქვია გალაქტოზა, ანუ გალაქტოზემია. და ამის ფონზე ჰქონდა აუტისტური სპექტრის აშლილობა. და სწორედ მაშინ
მომეცა შესაძლებლობა ჩვენი კოლეგებისგან მომესმინა ინფორმაცია, რომ არსებობს გარკვეული პროცენტი ნივთიერებათა ცვლის დარღვევის, როდესაც ჩვენ შედეგად მივიღებთ აუტისტური სპექტრის აშლილობას. მაგრამ ამავე დროს, როდესაც ჩვენ ლაპარაკობთ პროდუქტებთან დამოკიდებულებაზე, თანამედროვე მედიცინა ამბობს, რომ თუ ჩვენ არ გვაქვს, ისევე როგორც ნებისმიერი სხვა ბავშვის შემთხვევაში, კუჭ-ნაწლავთან დაკავშირებული პრობლემები, შარდ-სასქესო სისტემასთან, გამომყოფ სისტემასთან, სასუნთქ სისტემასთან დაკავშირებული პრობლემები, ჩვენ საკვები რაციონი ზუსტად ისე დაბალანსებულად უნდა დავგეგმოთ, როგორც ამას გავაკეთებდით ნებისმიერი სხვა ბავშვის შემთხვევაში. ანუ ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ ყველა ძირითადი ჯგუფი, რომელიც იქნება ბავშვის რაციონში ჩართული, თუმცა რა თქმა უნდა სიამოვნებით გავაგრძელებ თემიკოს აზრს დავიტყვი, რომ ენერგეტიკული სასმელებით დატვირთვა, კოფეინის შემცველი პროდუქტებით დატვირთვა, ან მაგალითად ცუდი ჩვევის გამტკიცება წყალზე უარის თქმის და ასე შემდეგ, ან სასარგებლო პროდუქტებზე უარის თქმის არის ძალიან მნიშვნელოვანი. და კიდევ ერთი, როდესაც ჩვენ დაახლოებით 12 წლის წინ, 10 წლის წინ ყოველ შემთხვევაში პირველად მოუყევით კვლევაზე, სადაც პროდუქტებში ბისფენოლის არსებობა დაუკავშირდა აუტისტური სპექტრის აშლილობას და როდესაც ლაპარაკი იყო პლასტმასის პროდუქტების გამოყენების აკრძალვის აუცილებლობაზე, ეს არარეალისტური იყო და მაშინ ლამის სასაცილოდაც კი ჟღერდა, იმიტომ რომ ეს კვლევა პირველად მომიწია, მე ვთარგმნენ, რომ მოვყევით ეთერში, ამას არაერთგვაროვანი გამოხმაურება მოჰყვა, თუმცა დღეს ჩვენ უკვე ვიცით, რომ ეს პროდუქტები ევროპარლამენტის გადაწყვეტილებით აკრძალულია და შესაბამისად ეს კვლევა აღმოჩნდა ერთ-ერთი პირველი მერცხალი, რომელმაც ხელი შეუწყო ამ მოძრაობას. დღეს ჩვენ რეალურად ვასრულებთ გადაცემას და თითო ფრაზით მე მინდა, რომ მაყურებელს 2 აპრილს დავემშვიდობოთ. მე მინდა, რომ ყველას უთხრა, ავამაღლოთ, ყველა მეტი ინფორმაცია მოვიპოვოთ, იმიტომ რომ რაც უფრო ადრე მოხდება აღმოჩენა ამ პრობლემის, მით უფრო კარგი იქნება შედეგი და გამოსავალი დროული ჩარევის შედეგად. მედია. მე ვიტყოდი, რომ სპეციალისტებმა, პაციენტმა და მშობელმა ვიაროთ ტოლგვერდა სამკუთხედზე, რომლითაც შევძლებთ საბოლოო ჯამში ბავშვის შესაძლებლობების ფარგლებში მაქსიმუმის მიღწევას. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს სამივე რგოლი აბსოლუტურად ერთიანად იყოს ჩართული თერაპიულ პროცესში. მომეწონა ტოლგვერდა სამკუთხედი, ანუ ყველას თანაბარი აქვს ამ დროს წილი. მე ვიტყოდი, რომ დღესდღეობით სპეციალისტების ერთ-ერთი უმთავრესი ამოცანაა, რომ უკვე ბავშვებში მოხდეს ცნობატობის ამაღლება და ვიზრუნოთ, რომ აუტიზმის მქონე ბავშვების თანაკლასელებმა, თანატოლებმა მიიღონ ისინი, როგორებიც არიან და შეძლების დაგვარად ხელი შეუწყონ საზოგადოებაში, ინტეგრაციაში. თემიკო, როგორ მოგეწონა სტუმრობა? ძალიან კარგად მომეწონა. პირდაპირ ეთერში პირველად იყავი და მე მგონი მოგეწონა. მომავალ წელსაც მოხვალ. კი, რა თქმა უნდა. და კიდე უფრო მომზადებულებ. მეც მომემზადები, რომ უკეთ დაგხვდე. მაყურებელს მინდა შევახსენოთ, დღეს ჩვენ განსაკუთრებული შემადგენლობით შევიკრიბეთ და ბავშვთა ნევროლოგი პროფესორი ქალბატონი ნანა ტატიშვილი, ბავშვთა ნევროლოგი და ამავე დროს ბავშვთა ფსიქიატრი ქალბატონი მედეა ზერაქაშვილი, ბავშვთა ფსიქოლოგი და ქცევითი თერაპევტი ქალბატონი სალომე გაბაძე და ჩვენი გადაცემის მეგობარი თემიკო ფილაური იყვნენ ჩვენი გადაცემის დღევანდელი გადაცემის სტუმრები. განსაკუთრებული 2 აპრილი, რა თქმა უნდა, ჩვენ ამ ტრადიციას ვაგრძელებთ და ამ თემაზე ჩვენ არ საუბრობთ მხოლოდ 2 აპრილს, მე მითხა შეგახსენოთ, რომ ჩვენ ამისთვის სპეციალური რუბრიკაც გვაქვს, თუმცა საზოგადოებას და გთხოვოთ, ცნობადობის ამაღლება ნიშნავს იმას, რომ ჩვენ კიდევ ერთხელ ხაზგასმით ვამბობთ, ჩვენ ყველანი ვართ ერთნაირები და მიუხედავად ამისა ძალიან განსხვავებულები და ჩვენი განსხვავებულობა სულაც არ არის საფუძველი იმისა, რომ ერთმანეთს გავემიჯნოთ პირიქით. ეს არის ძალიან კარგი საბაბი იმისათვის, რომ საერთო სივრცე შევქმნათ, საერთო გარემო შევქმნათ ჩვენი განსხვავებულობისათვის, ნოყიერი ნიადაგისათვის, ანუ რომ ჩვენმა განსხვავებულობამ შეძლოს განვითარება იმ განსაკუთრებული უნარების ხორჩსაცმა, რომელიც სხვადასხვა ნიჭის, სხვადასხვა შედეგების სახით გამოვლინდება საზოგადოებაში. მე ხოლმე გემშვიდობებით ნახვამდის ხერხზობას გისურვებთ, თუმცა შეგახსენებთ თემას, ჩვენ ხალ ვისაუბრებთ ერთ ძალიან მნიშვნელოვან საკითხზე, რატომ შეიძლება ჩვენი ზლოვანი სისტემა დაზიანდეს სხვადასხვა სიმსივნური პროცესის დამსახურებით, ან რატომ შეიძლება გახდეს ძვლები იქცეს სამიზნედ სხვადასხვა სიმსივნური პროცესის განვითარების ფაზაში, მაგალითად მეტასტაზირების შედეგად.
ნახვამდის ღერსობას გისურვებთ.